Chipasebi gamodinobs ikinaro kontrast khedaven da kontrast khedaven ravits ekha ori dghis tsin gamovida Kharibashvili klopsekze da reebi laparaka da nakhemati reaktsiebi ra iqo da tskhadi kha Kharibashvilis gamosta shedrebit salomezrobishvilis gamoshta tkhvandel iqo fantastiuri gamosla kho iseni egre uqureben da am kontrast apaseben da zoga tapaseben imas ro adamari ragats imartles mains ambobs da ki mat chipasebebi ikneba es pozitivuri magram tavari ambavi ra ari kho am sabolo jamshi salomezrobishvilis gamosta ra iqo ro mogvetsi status Mogoți să-ți văd statusul. Nu uite da o tam. Probleme bisa imi sa imi sa, ai mei gans hobuli. Hai doma cu Ucraina de sorsul zahi, ruse de sorsul zahi, ragat la mainz, mogoți statusul. Acum gatul la raziar, iro, europele ma, toali da hucioni, mazero, tormeti puncti sa, tot asul deba, toali da hucioni, mazero, piri, ki tragat sa anti-reforme, bi ketebe, rogol smo hta, ragat sa justiții sumarle sapcio și mo samartle bis, ce abet on ebit midis ca orțaliani, anti-dasaluri campanie, am anti-dasaluri campanie, țalke politicul, ci cu pișec, nu țalke televizie, gamo, o să mergi cu umbra. Usăscăvem, am știut că aș poate vizgulis cop. Reforme birome să tot xodero să gătesc găgete to. Ima am însmăgrit to să gătesc găgete. Vin să mă sîntu zimă de dasa gine ben. Acedan, plei uzucrani stânii martebași. Concretul at kitxe biac. Sadga sacartelo da oficialul sacartelos poziția rogoria. Rusetis că hartu ucranis că hart. Am însmăgrit to niște biac arsevos. Ai am cola perze. Tu alunat da xuchon. Europele mădă tu cuaro ok. Am iuchedau tam cola prisa. Am azgadau de tu. Erzeda imi toro tabar bepe caudat da sulhan sabai cu chamosuli. Dar ik chavagnet da agat am izgamo. Mai მოგცემ სტატუსს ხო და რას ვაკეთებ ჩვენ ქვეყანას ალმეზურობიში რას ამბობს რომ თვალი დახუჭეთ ამ რაღაცეებზე და თამაშია ხო ფსონსდემ რაღაცაზე რომ იქნებ მაინც გეოპოლიტიკური მოსაზრებიდან გამომდინარე იმიტომ რომ რაღაცა კარგი ხალხი ვართ ქართველები მოგცემ სტატუსი ასე რო არ მოქცეული იყოს ალმეზურობიშვილი და პირიქით ესაუბრა ამ ქვეყნის რუსული მართველობის სპეციფიკაზე ეხსენებინა ბიზნეივანიშვილის ფაქტორი ეთქვა რომ საქართველოს უშიშროება პირდაპირ თანამშრომლობს რუსულ სპეცი სამსახურებთან, რომ ჩვენ სერიოზული პრობლემები გვაქვს ქვეყნის შიგნით, თავდაცვისა და უსაფრთხოების სისტემების აშკარა რუსული ინფილტრაციის შედეგად, რომ თბილისის ქუჩებში პატარა გოგონებს სარიელი ფურცლებისთვის დაზდევენ პოლიციელები და ლამის რუსული რეჟიმი მყარდება. ლამის არა, რუსული რეჟიმი. ხო, რომ ეხო ეხა ძალიან მედის არომატგილები რეპრესირებულები არიან მასობრივად სემის და ასე ვთქვათ ბულინგის მეშვეობით და ასევე ციხეში ზის ადამიანი, რომ პოლიტიკური ოპონენტი ები ასევე ციხეში იმყოფებიან ძიმემ მდგომარეობაში იგივე მიხელ სააკაშვილი მისი ასე თქვათ წინამორბედი ერთ-ერთი და ასე შემდეგ ამ ყველაფრის ფონზე უკვე თხოვნა იმის რომ მაინც მოგვეცით სტატუსი არ დავკვტოთ ისე რამდენად გასაგები და ლოგიკური იქნებოდა ეს მთლიანად გამორიცხავ დაგვეხმარეთ ამ პრობლემების მოგვარებაში და დახმარება შეიძლება მარტო იმ შემთხვევაში თუ სიმართლეს თვალებს ჩავხედავთ რაღაცები შეფუთვა და დამალვა რომ ვითომ რაღაცები არ ხდება ეგ არის ზღაპარი ყოველთვის ამ შედეგი იქნება ის რომ ისინი არ მოქცენ კანდიდატის სტატუსს და არც მოქცემენ ანუ ეხა ალბათობა იმისა რომ ჩვენ სტატუსი მოქცენ არის ძალიან დაბალი იმ მიზეზების გამო რა მიზეზების მე ჩამოთვალე ანუ სტატუსში გამოსვლა პრეზიდენტის მან არაფერს არსებითად არ წყვეც არსებითად წყვეც იმ პრობლემების მოგვარება რა პრობლემები საქართველოსში არის ეს პრობლემა არის 12 პუნქტი სურებად ინტერნეტ პუჩი არის მარცხაჯულების პრობლემები საარჩევნო სისტემა იქ არის პოლიტპატრიოტების საუბარი არის მეპლურალისტური მედია გარემოზე საუბარი ამების მოგვარება არის გამოსავალი უკრაინასთან მიმართებაში ცალსახა პოზიციის დაფიქსირება საქართველოს სადგას ვისკენ არის რუსეთისკენ არის თუ უკრაინისკენ ეს არის მნიშვნელოვანი ურთიერთობის აღდგენა იმ ჩვენ მეგობარ ქვეყნებთან რომელთანაც გავიფუჭეთ ურთიერთობა და ერთი ლობისტი ქვეყანა აღარ დაგჭა ეგ არის გამოსავალი იქ ლობისტი ქვეყნები ყავდეს და არა ყავს არავინ აღარ არის ჩვენ მხარდამჭერი იქ ვინც აქტიურად დაიცავს საქართველოს ინტერესებს მან და არის გამოსავალი მაგ რაღაცების გაკეთებაში არის გამოსავალი და მე მიიღებ სტატუსს მანამდე ალბათობა იმისი რომ რაღაცა დავთვალი დავხუჭოთ რაღაცები გვერდზე გადავდოთ და ვეხვეწოთ რომ მიუხედავთ ამ ყველაფრისა რაღაცა გაურკვითომ გაურკვეული პრობლემებისა ვითომ რუსებიდან არ მოდიოდეს და ივანიშვილიდან არ მოდიოდეს ეს პრობლემები და რაღაცა თითქოს პრობლემები არსებობს ქვეყანაში და ამაზე ეს გადავდოთ გვერდზე და მაინც გვეკუთვნის სტატუსზე მოგვეცით მე ამჯერა მაგის რომ იმუშავოთ მე მაგ განწყობას ვერ ხედავ მათ შორის შენახსენებს აი ხა მინდა რომ მინდოდა რომ ეს თემა გვეხსენებინა